Ricotis Ganahlebul Maguirama funcționează de aici. Guirabi trebuie să acarte fost președinte Magaxa Mihail Saagashvili, mașesul lui Samușov, bidat valiera, dar Guirabi zgarcă ulimă necoti pehit gaiara. Resamușov, bișesul de Ricotze, Nata Mahula Zegotris. Ახალი გვირაბი განახლებული გვირაბი არის 1750 მეტრის მასში დამონტაჟდა ახალი განათებები ასევე არის 25 სათვალთვალო კამერა სადღეღამისო რეჟიმში მონიტორინგის რეჟიმში მუშაობს ისინი ასევე მუშაობს სხვადასხვა ნიშნულები სადაც დამონტაჟებულია სპეციალური ტელეფონები და იმ შემთხვევაში თუ მძღოლს გაუჭირდება მოძრაობა ან შეიქმნება რაიმე საგანგებო მდგომარეობა ამ შემთხვევაში მას შეუძლია ამ ტელეფონებით ისარგებლოს დღეს განახლებული გვირაბი დაათვალიერა საქართველოს პრეზიდენტმა, მან ჟურნალისტებთან ერთად პირადად გაიარა 1750 მეტრი. Რიკოტის გვირაბი იყო სიმბოლო საქართველოს ეკონომიკური ინფრასტრუქტურული ჩამორჩენლობის ვარდების რევოლუციამდე. Და ეხა ეს როგორც გაკეთეთ, კარგად გაკეთეთ, რასაც უყურებთ, მაგრამ ჩვენ ვაგზავნებთ გვირაბების გაშენებას, ეხა რუიჩი ჩნდება ორი გვირაბი, მომავალ წლის ბოლომდე დავამთავრებთ მოსამზადებელ სამუშაოებს და დავიწყებთ იმედი მაქვს დიდ გვირაბს, რომელიც შეგვაერთებს სტეფან წმინდასთან მლეთიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ თბილისს დაუკავშირდება ლარს ბევრად პროჩქარი და მოკლექსით. Ჩვენ მუშაობთ იმაზე, ვამუშაებთ ასევე გვირაბის პროექტებს ლენტეხიდან უკვე სვანეთის მიმართულებით, რაჭის მიმართულებით შესაძლოა კიდევ სერიოზული ძალიან დიდი გვირაბის გაკეთება. ერთ სიტყვით, ამ გამოცდილებას, რომელიც ვიძენთ მათ შორის უცხოელების მონაწილეობით, მე თვითონ უნდა გადავიდეს უკვე ჩვენ გვირაბშენებლებზე, ჩვენ მეგზევებზე, ჩვენ უნდა ჩვენ ქვეყანაში ეს ვისწავლოთ და ჩვენ თვითონ მე მოახდინოთ ამის ექსპორტი სხვა ქვეყნებში, დავიწყოთ მსგავსი რაღაცების მშენებლობა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვაშენებთ ისეთ გვირაბებს, რომელიც საქართველოს ამთლიანებს. რუსებმა აგვიშენეს თავის დროზე გვირაბი, რომელიც საქართველოს გაყო, როკის გვირაბი. Ricotis გვირაბი, რა თქმა უნდა, ერთიანებს. სტეფანწმიდის გვირაბი, რა თქმა უნდა, შეკრავს. ჯავახეთის გზა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, იმას შეკრა და ძალიან დიდი ისტორიული როლი თამაშ საქართველოსთვის. ამიტომ გზა მარტო ის კი არ არის, გზა რაღაცა, თუმცა გზა, რა თქმა უნდა, თავისთავად ამ ხალხისთვის დიდი ეკონომიკური სტიმული. გზა ასევე არის ქვეყნის დაქსაქსულობის, დანაწევრების, ფეოდალური მენტალიტეტის გადალახვის და ყველაფერ ამის დამთავრების, ალბათ ყველაზე უფრო, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ეფექტური საშუალება. Монбланის გვირაბი ამასაც შედარებით ისვენებს და თან უნდა გესმოდეს, რომ გვირაბის გადაკეთება უფრო ძნელია, ვიდრე ახლის აშენება, გარკვეულწილად აი მთელი შიდა ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით. აქ რამდენჯერ სადეს კომუნისტების დროს ისე გაკეთება, ასე გაკეთება, მოშრობა, რასაც ეძახოდნენ დალატკვა და არაფერი არ გამოვიდოდ. Და ბოლოს ეს გამოვიდა, მაგრამ ეხლა ჩვენ სტეფანწმინდის გვირაბი რამდენ კილომეტრი გვქონდა? 9 კილომეტრი და 200. 9 კილომეტრი, ეს წარმოიდგინეთ, ეს არის 2 კილომეტრი ნაკლები, კილომეტრი 800 და ახლა ეს 4-ჯერ დიდი შენობას დავიწყეთ ჩვენ მომავალში შემდგომას. და შემდეგ, რა თქმა უნდა, იმის შემდეგ წელს უნდა დავიწყოთ მომზადება უკვე სვანეთის გვირაბისთვის, იმის შემდეგ უკვე ნახოთ რაჭაში რა გვირაბი გვჭირდება, ერთ სიტყვით. ბათუმში. ხო, ბათუმში დაგვჭირდება შემოთ გვირაბები. Ერთ სიტყვით, გვჭირდება ძალიან მაგარი სიმძლავრეების დაგროვება და საქართველოში კიდე იმდენი ასაშენებელი მთიანი ქვეყანაა და გვირაბები გვჭირდება ყველგან. გვირაბები გზას დაამოკლოს ყველა მიმართულებით. ასე რომ არა, ეს არის მართლა დიდი მიღწევა და რამაც მივლოცოთ, იმიტომ რომ დაამოკლება და შეგააკეთეს ძალიან ეფექტურად, ხოჩა. ერთ-ერთი პრობლემა აქვს რამაც, რომ არ შეიძლება ამისთვის შეკარასიაროლი, იმიტომ რომ ამასობაში გადაიტანა უამრავი გართულება ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ ამის გრაფიკის კაცი ხა, მე გრაფიკზე არ უკუტრულებდი, მაგრამ ნუ ამას ბეროთ უარესი აქვს. აგრე არ არის ხა. ხვათაშორის ხდება ხოლმე საუნდყოფოში რაღაც გულის შეტევებით და მე უბნებია, რომ არ უნდა იაროს საერთოდ ფეხით. და ახლა 2 კილომეტრი ისე გამოქუსლა იქიდან, რომ ვერაფერი ვერ გადავარწმუნე, რომ არ არის საჭირო სიარული და თქვენ თუ დამეხმარებით ამ კაცის ცოტა დაწყრნებაში და ჯანმრთელობას მიხედვით, უკეთეს იქნება. გჭირდება კიდე, იმიტომ რომ იმდენი გვაქვს ეს გვირაბები ასაშენებელი, ხა საჭირო კაცია, მხოლოდ ამ მიზეზებით, მხოლოდ სულთა პრაგმატული მოსაზრებით. Sora
Ramos Nicolaishvili uzgeba uzevda zeda mkhedvelobas gvirabis rekonstruktsias proekti da sul 550 milion laramde ghirebulebas itlis aseve ak dasakta 250 adamiani dziritadat iqven dasakmebulebi adgilobrivebi ადამიანები აი ამ გვირაბის მშენებლობაზე სამსვლაში მუშაობენ რეალურად სამსვლაში ხოლო 811 ეცვლებოდნენ და ხედავთ შედეგს მივიღეთ ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე გვირაბი რომელიც საქართველოს როდისმე აშენებულა და მინდა გითხრათ რომ თავდან ბომბე ევროპული სტანდარტებით არის აშენებული ეს მსოფლიო ბანკთან ერთად აწარმოებს მშენებლობას და მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად ყველა კომუნიკაცია შეიცვალა აბსოლუტურად დაცულია ეს გვირაბი ყველაფრისგან მინდა გითხრათ რომ შეიცვალა წყალამრიგები ასევე განათების მშვენიერი სისტემა არის ასე რომ მივიღეთ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ფუნქციური გვირაბი რომლის გავლა უპრობლემოდ ადამიანებს აღმოსავლეთიდან დასავლეთიდან პირიქით შეეძლება დღეიდან დამონტაჟდა ვიდეო კამერები და 25 წალი ვიდეო კამერა დამონტაჟებული რომელთა შეიძლება შესაძლებელია გაკონტროლება მთელი გვირაბის პერიმეტრის საკომუნიკაციო სისტემას მთლიანად არის შეცვლილი დამონტაჟებულია ტელეფონები რომელთა შეუძლია მგზავს სპეციალური ნიშები ამისთვის გამოყოფილი სადაც არის ეს ტელეფონები დამონტაჟებული და გზავს რაღაც ისეთ საფრთხის შემთხვევაში ან მანქანა თუ გაფუჭდება ან რაღაც შეუძლია იქიდან დადეკოს სამართავ პუნქტზე ძალიან უმაღლეს დონეზეა გაკეთებული ყველაფერი კომფორტულად არის ტელეფონები მაჩვენებლები ყველაფერი ესეში განათება ასე რომ რიკოთის გვირაბში ამ დროისთვის მოძრაობა შეუფერხებლად მიმდინარეობს